მშვიდობის, მოგესალმებით ყველას კიდევ ერთხელ. მადლობა რომ მარჩევანი ჩვენს ტალღაზე შეაჩერეთ არდაი დარდოზე. და ნუ დღეს პარასკევია და ეთერშია გადაცემა რადიო დუეტი თაკო მელიქიშვილთან ერთად. მივესალმები დღევანდელ ჩვენს სტუმარს, უმშვენიერეს და უნიჭიერეს მომღერალ ქალბატონს ინდირა ჯგერნაიას, რომელიც გვესტუმრა, ესტუმრა ჩვენს ტალღას სიახლეებით, ახალი სიმღერით, ცოცხალი შესრულებით და მოკლედ ახლა ვისაუბრებთ ყველაფერ საინტერესოზე მთელი გადაცემის განმავლობაში. მოგესალმები, ინდირა. მოგესალმები, თაკო, მივესალმები ჩვენს ძალიან ერთგულ მსმენელს. ძალიან მიხარია შენს გადაცემაში. ამდენ წელია გიცნობთ და რაღაც წელია. ჩვენ ვიცნობთ ერთმანეთს, 17 წელია არდაიდარდოში ვიმყოფები და რატომღაც აი ესე მოხდა, რომ პირველად ხარ ჩემი გადაცემის სტუმარი. აი რა სტუდიაში ვიყავი, ხო? ხო, აქ ვიყავი, მაგრამ ჩემს გადაცემაში არ ყოფილიხარ და მიხარია ის, რომ აი მოვიდა ის მომენტი და ის დრო, როცა გვესტუმრეთ, ან არჩეულებრივად გამოიყურები, მიდაკითხა ძალიან ფერადი ხარ, ლამაზი ხარ და მოკლედ მახარებს შენ. სტილობრო რაღაც ის გარემო, რაც ირგვლივ არის, ნეგატიური განწყობა რაღაცნაირად ჩემთან არ მომშვა და რაღაცა თავსი ვიიმედებ, რომ ყველაფერი უკეთ იქნება. აი ძირითადად როგორ ვცდილობ, რომ გაიფერო და შენი სამყარო და ისევ სიმღერით ალბათ და ისევ როგორც ალბათ დამეთახმები, რომ აი ყველაზე რთული აღმოჩნდა ხელოვანი ადამიანების ეს პერიოდი და შენ პირადად და მე ერთ-ერთი სტატია წავიკითხე ასევე კოვიდთან დაკავშირებით და შენი მოსაზრება მაინტერესებს, რამდენად იჩვალისწინებ, ხო მას მეკითხები. ალბათ დარწმუნებული ვარ. თუმცა რამდენად იჩვალისწინებ აი ყველაფერს, რაც საჭიროა იმისთვის, რომ სხვას გაუფრთხილდეთ და ნუ თავისთავად საკუთარ თავს და ჯამთელობას. ზუსტად რო ვთქვა, ანუ იმის შიში არ მაქვს, რომ მე ვერ გადავიტანო. ჩემ თავზე საერთოდ არ ფიქრობ, რომ შიში მაქვს იმის, რომ სახლში როდესაც მივდივარ, გარედან მართლა არაფერი მივიტანო, ხო, რომ იქ დედა, იქ ბავშვი. თორე ისე რა ხარ ჩემ თავზე რაღაცნაირად ესე პანიკურად მეშინოდეს, არა, იმიტომ რომ საკმაოდ ძლიერი ორგანიზმი მაქვს. იბადეს როგორ შეიძლება. აი როგორ ჩვენი ვრად, როგორ წეღა შემოვედი, აი ისე. პირბადები. საჩოულობთ ხალხნოს, ხო, შეიძლება მე შავები მაქვს ყოველთვის, არა და არ მინდა ეს შავი რომ გქონდეს, მაგრამ პირბადეს ესეთ საინტერესო ისტორია დამემართა შუა კარანტინში. აღონ ისე შემრცხვა მერე და ისე ძალიან გავწითლი, რომ არ ვიცი როგორ მოუყვე. Ну, მოკლედ ახალი გამოცხადებულია კომენდანტის საათი და ცოტა ახლოს ვისაუბრეთ. მაღაზიაში რომ შეხვიდე, რაღაცა მარკეტში რომ შეხვიდე, ნუ პირბადის გარეშე არ შეიძლება. ჩემ მანქანაში რო ჩაიყედა, ყველგან პირბადია, ოღონდ მარტო ეს ჩემი შული რო დაჯდება რაღაც რაღაცა ძირსკვლის რაღაცებს ხო შვება და აუ არ შემიშვა რა თავიდან ისეთი ვისი ყო რა ქვია სიტუაცია, რომ ზოგი შედიოდა ეხა თავიდან არ იყო ესე გართულებული სიტუაცია და მეთქი რაღაცნაირად ჯეროდა რა შემიშვა. ნუ მე ხო ინდირა ხო, ნუ და ეკუტაიში რომ შედიხარ ყველა რო გიცნობს და რაღაცნაირად ჯეროდა რა შემიშვებ ნე შავ პირბადეზე გამახსენდა და აუ არა ქალბატონო ესე ვერ შეგიშვებ და ძალიან გთხოვთ რომ გაიკეთეთო პირბადეო და შემდეგ მეზარება ეხა რომ დამივიდე მანქანა გავაღო რაღაცა ამოვიღო მეზარება ხდები ხო და წავედი და ეს რაც მომყვა ხელში წამოვიღო ხო ძირსაგდო მანქანაში ხო და შევდივარ ეხა და სალაროსთან ვარ და ყველა მიყურებს მე. ანუ მიკეთია ჩვეულებრივ, არანაირ კანონს არ ვარ, პირბადე მიკეთია. ოღონ ყველას დიდი ღადაობა. ახალი რეჟისორი ყოფილი. ყველას დიდი ღადაობა, რაც დავამართა ეს იყო, რომ კონსულტანტი მეუბნება მოლარე ვინც არის და დასრული ხართ ეს. ესე მეუბნება დასრული ხართ და აჰა რა უშავს კაცო გაატარეთ გორიგი ახა იქ ჩვეულებრივი მიდის ხოცვა რაღაცა და ну გამოვედი ეს რაღაცა პროდუქტები ვიყიდე და გამოჩავჭეკ მანქანაში და ხო მოვიძრე ხა ამ პირბადე ამ პირბადე შიგნიდან ხანტონალური ამჩნევია კაცო ხანპომა და ამჩნევია ჩვეულებრივი ამბავი ხო მაგრამ ბოტასი რომ ამჩნევია ანუ ესე იგი შენც მანქანაში ცხოვრობ ხო იმდა ჩემს მანქანაში ყველაფერია მე რე ძალიან შემწყვეტი თუ მე ბოტასი ანუ ყო გადავარ მე უკვე გავიკეთე და ბოტასი აი აიქ და გოგონა მეუბნება რომ ინდირა დასრული ხარ რაღაცა ძალიან
მოკლედ ესე იგი ეხა ძალიან სხვანაირად ვუდგები, იმიტომ რომ მართლა მე მგონი პირბადი არის გადასარჩენი ერთადერთი, რომ რაღაცნაირად თავი დაიცვა და მაქსიმალურად ვცდილობ, რომ მოსწავლესთანაც ვიცაც ვარ, სუპირბადე მქონდეს. ანუ ყავს მოსწავლეები? კი, ხო, სტუდიაში ხო ყავს. და სხვას თუ არ ვეუბნები, რომ თქვათ, გინდა თუ არა ბავშვია და გაიკეთოს, მე აუცილებლად მიკეთი ამ შემთხვევაში და საზოგადოებაშიც როდესაც გავდივარ, ნუ არა აქ მნიშვნელობას არ ვიქნები, ისე მივეჩუეთ, არ ვაციებ და რაღაცნაირად მომღერლებს ხო იცი რაც გჭირს სიცივეზე, ეს ცხვირი და ტუჩები სულ მაქ თბილად და მიკეთია უკვე მომწონს რა. სიმღერა მოგვენატრა ხო ალბათ აი ამ ხოების განმავლობაში, გარდა იმისა რომ მოსწავლეები ყავს და ნუ მოსწავლეებს ამეცადინებ და მათთან ერთად მღერი, აი სხვა მხრივ ეს კორპორატიული საღამოები ეს ღონისძიებები ხო იკლო, რა თქმა უნდა იკლო, იმიტომ რომ ხალხი პანიკაშია და რა თქმა უნდა შიშის მომენტიც აქვთ თან, ეხა უკვე 10 საათიდან აღარ შეიძლება და რა თქმა უნდა ხალხი უფრო ფრთხილავს და ერიდება. ან ცოტა ადრე იწყებენ კემპს. ან ცოტა ადრე იწყებენ კემპს, მაგრამ უკვე მაგასაც ერიდებიან, იმიტომ რომ მართლა ხო. Ну, თავისთავად შიშის ფაქტორი არის, ერთმანეთის ჯანმრთელობაზე უნდა ვიზრუნოთ, საკუთარი ოჯახის წევრებს თავისთავად. და ჩვენი პასუხისმგებლობები კარგად უნდა. მოხუცებზე და ჩვენს პატარებზე. პატარა როგორ ყავს და რამდენად როგორ გითხრა, აქვს სურვილი იმისა, რომ იმღეროს დედიკოსავით? არ, მე არ ვარ ეგ დედა, რომ რაღაცნაირად ესე ჩემი შვილი რაღაცა კალთაზე გამოვიდა და გინდა თუ არა უნდა. და თვითონ აქვს სურვილი? თვითონ ჯერის გენად ისეთი. პატარა ხო? 4. მე არ მიყვარს საერთოდ ჩემ შვილზე რაღაც წინასწარი პროგნოზების გაკეთება. თუმცა შენ გაგიხარდება პირადად, აი ეს გზარაც გამოიარე. რამდენად გაქვს სურვილი? მე შვილს როგორ უნდა უსურვო და აკეთებს? არა, მე არ უსურვებ. არა, ანუ ის მომენტი არ მაქვს ანდრიასთან, რომ აი გინდა თუ არა რაღაცა სტუდიაში, ანუ წამიყვანია ხო სათამაშოდ, რომ თქვა ესე დატოვების პრობლემა მაქვს. 4 წელს არის. 4 წელს არის და მე რო ანდრიას ხნის ვიყავ, უკვე პირველ კლასში ვიყავ მუსიკაში და შესაბამისად რაღაცა იმიმედებს არ ვამყარებ, რომ გინდა თუ არა ანდრია რაღაცა სცენაზე უნდა დაადგეს. არა. მარტო ხელა დედა ხო? რა თქმა უნდა. მე მახსოვს მსგავსი. მარტო ხელა არა, უბრალოდ აღარ ვსაუბრობ მე ამ თემაზე და მირჩევნია რომ რაღაცა სხვა თემაზე გადავიდეთ. პირადი რაღაცა თემები აღარ მინდა ესე და პრინციპში თავი ის არის რომ საკმაოდ კარგად ართმე ყოველივე თავს. მარტო ხელა დედა, მართლა არ ვარ. აჰა. არ მინდა უბრალოდ ამ თემაზე ვისაუბრო, იმიტომ რომ ხალხი დაიღალა, რაღაც ახალი ვისაუბრე. ახალი, ახალი. იმდენი ხანი ვისაუბრეს მაგაზე. კარგად ვარ ხალხო, ბედნიერი ვარ, ჩანფტელი ვარ. ძალიან მიხარია რომ ბედნიერი ხარ და რაც თავარია მიხარია ის რომ აი ესე კარგად რომ გამოიყურები, შესაბამისად ბედნიერი ხარ. ხალხს ყოველთვის ეტყობა ის. აი ეგ ვისწავლე, როცა შუმად ვარ, რაღაცნაირად ვინარჩუნებ ამ. თუმცა ყოველთვის ხალხს აინტერესებს. ვინ არის ცნობილი ადამიანის ცხოვრებაში, რატომ არის, თუ არ არის, რატომ არ არის, თუ არის, რატომ არის? ეს ეთერში არ საუბრობ, თორე ისე ყველაფერი კარგად იცი. ჭორები რამდენად მოქმედებს შენზე აი ეს? აღარ მოქმედებს. არა, ადრე იყო, თქვა მომენტი როცა აი იმ პერიოდში, აი ჩვენ ერთად ვიყავით გადაცემაში, აი იმ პერიოდში, როცა ახალი ნამშობლები ვიყავით და თქვა რაღაცა ფეხბურთის პერიოდში, იმიტომ რომ მაშინ ალბათ ემოციური ფონიც სხვა მქონდა, ასე რომ თქვა. ეხა ისე და განისტედი ხო არა? ძალიან, ძალიან ჩაულებრივი ამბავია და რამდენად გააქვს დრო ის რომ აი შვილს მიაქცია ყურადღება? ყოველთვის მაგ მაგის მიუხედავთ იმისა რომ საკუთად ესეთ გადატვირთული გრაფიკი გაქვს ხო, ალბათ მოსწავლეები იგივე რესტორნებშიც ალბათ იყავი ხო რაღაცა ხარ ანუ დღემდე 10-10 ის მერე გძალია. ბავშვი რა ბედნიერი არის, დაზეძინებ რომ მივდივარ და იმ დროს იძინებ უკვე. რა ხდება კონცეფული? ამდენი დრო ჩემშულთან ხო არა, კარგია, უფრო ალბათ რაც ხდება ზოგჯერ კარგიცაა ხო. და ისე მეტი აი ეს პერიოდი როცა ეს კორონა გამოჩნდა ჩვენს ცხოვრებაში, როცა ჩაიკეტა ქალაქები, აი ეს პერიოდი საინტერესო გავატარე. იყო აი ეს საინტერესო პერიოდი როგორი იყო შენთვის პირადად ოჯახში ალბათ? ხო? ხო, გავაკეთე ეგეთ რაღაცა, რა მეთქი რო არ გავგიჟდე და რაღაცა მართლა საგიჟეში არ მოუხდე, ოღონდ მართლა. Ну, პირველი რაც გავაკეთე, რომ ინფორმაციის მიღება შევწყვიტე, რომ რაღაცა ტელევიზორთან აღარ ვიყავ, მიჯაჭვები და რაღაცა Facebook-საც რომ სკროლავდი, რაღაცა ვარიდებდი რა თავს. და ვიწყე ვარჯიში. დავრბოდი, წყალდუბის ტრასა არის ესე ქუთაის ჩემს ახთან ახლოს. დავრბოდი 60 კილომეტრს ყოველ დღე. ეგონ ყველაზე გადააბა ის იყო რომ როდესაც გავდიოდი იქ იყვნენ სამხედროები რა, იმიტომ რომ
ქალაქიდან ქალაქის გადასასვლელი ადგილია, ხვდები? ხო და რო გამოდიხარ პირბადე უნდა გეკეთოს, გამოდიხარ აგი ვარჯიშება, კომენდანტია გამოცხადებული, სად დარბი ხარ, ვინ ხარ? არის შე მაგ პერიოდში დარბოდი? ამ პერიოდში დავბოდი, ისე ვასწრებდი რომ ეცხობა ფიქრობდე რომ შვიდზე რო გავიდოდი. დარბოდი გეში. ფიქრობდე რომ გარბოდი, შვიდზე რო გამოვიდოდი, ან რაღაცა გავხურდებოდი და ზუსტად ცხრისთვის უკვე ბრუნდებოდი. აი მე 9-ზე მინახავს ერთხელ სახში რომ მივედი, 9 საკლდა 5 წუთი მგონი და ისეთი სიძრაფით მიდიოდა. ხო, შემეცოდა. ხედავდი რომ ისა მართლა აჯარიმებდნენ ადამიანებს და. კი, იყო ჯარიმები. არ მინდოდა რომ რაღაც იმ მდგომარეობაში ვიყოფილიყავდი და იცით რა ინდირავდა რაღაც. რატო უნდა ჩამეგდო თავი ეგეთ მდგომარეობაში? შესაბამისად ვემორჩილებოდი. გარდა მაგისა გავაკეთე რაღაცა მომი. კიდე სამზარეულოში თუ ფუსფუსებდი და გიხერხება თუ არა ეს სადილები, გამორჩეული თუ გაქვს რაიმე ისეთი კერძი? ყველაფერი მეხერხება ჩემთან. ცოცხალ ადამიანს ყველაფერი. ანუ გიყვარს? კი, რატომ ყველაფერთან ერთად? ზოგს არ უყვარს ახლა. იცი თუ არ გიყვარს, მაშინ ვერ გააკეთებ. ჰმმ, და ვერც იქნება. კარგი, ერთი კერძი დაგვისახლე, რომელიც რაღაცა უყვარს ჩვენს მეგობრებს, იგივე შენ შვილს, ოჯახს. მე მიყვარს ძალიან რაღაცეების მოგონება. იმიტომ რომ დენწელია მართლა ახლა ამ სარესტორნოს პეროში. ხო, სულ სცენაზე ხო არა, აი რაღაცა კუხნაში წვიჭიდები, რაღაცა მეგობრები მყავს კუხნაში რაღაცა და ბევრ რაღაცას წავლობ. ბევრს აი ნულო რაღაცეებსაც გებულობ, ხო, რა გინდა არ გინდა თვალი მაინც ხო იცი რაც არის. და რა ვიცი რა გითხრა, ჩემ შოხს ჩემი გაკეთებულ საჭმელებს ძალიან მოწონს, ჩემს მეგობრებსაც ძალიან მოწონთ. უბრალოდ каранტინის პერიოდში რას დავამუღამე, ჭყალებში ეს სიტყვა რო ვთქვათ, ჟელატინების კეთება და ხატო ამ ყველაფრის. ვა, რა მაგარია. აბა ნუ ბეტურება ის იყო რა ამ ჟელატინს უნდა სპეციალური სახატავი, რომელიც მე არ გქონდა და 20 გრამიანი შპრიცი და მოკლე შენ შენად გაგიტარებია. კიდე რა გავაკეთე პერიოდი კიდე კეთყვი გამ ისე ერთ-ერთ სუპერმარკეტში არის სექცია სადაც იყიდება ყვავილების თესლები, ბოსტნეულის თესლები და მე ესე ბედნიერად ბამბაზე გამოვიყვანე ჩითილები. ნუ ბამბის მე გადამქონდა მიწაში, მე გავაჩაღეთ მე და დედაჩემა ბოსტანი. იმიტომ რომ ძალიან აქტუალური იყო ამ მიწასთან. როგორ გამოიყურება მე დღეს შენი ბოსტანი? გადესარება თუ უნდა გითხრა. თელი ზაფხული ძალიან ბედნიერი ვიყავი და ისე განვიცდი რაღაც ძალიან ისეთი ამინდები წავიდა რა, ძალიან სიცხეები იყო და წვიმა მინდოდა. ეხა ჩემი ყველაფრის დედა შენ მიყურებს. ეხა ხვდები ასოფლებში ხალხი რა დღეს შეაურობს და მოსავალი რო უფუჭდება. მე რაღაცა ჩემ ბროკოლებს და ყავახებს. და სიმღერს სიმღერით. ხა ხანჩუბი ჩუბითაც, იმიტომ რომ მე არ ვარ ეხა მარტივი სახში. მიჩვეული რა ხარ მთელი ეს წლები რომ ერთი და იმავე დროს გადიხარ, მღერი ხარ, მუშაობ და შემოდიხარ. ხო, ძნელია. ეს ძალიან ალბათ იმ მსმენელის და მაყურებლის გარეშეც, ხო, გარდა იმისა რომ გიყვარს შენი საქმე, მღერი, პლუს გენატრება ის აპლოდისმენტები და ასე შემდეგ, ხო, ალბათ. თან ძართული იყო და ვცდილობდი რომ რაღაცნაირად დღეები გამეყვანა და რაღაცა ისეთი მეკეთებია, რაც თქვა აქამდე არ მქონდა განაკეთები. როცა დრო როცა რაღაც მუზამომდიოდა, ჭდებოდი ინსტრუმენტთან და რაღაცებს წერდი. კი, დღეს შესაბამისად საავტორო სიმღერას დავაპრემიერებთ, ხომ ასე? იმერეთს და სრულიად საქართველოს და ემიგრანტები მოვიკითხოთ აქვე დიდი სიყვარულით. უყვართ, არ დაიდარდო ყოველთვის ჩვენთან ერთად არიან და აი თუნდაც ეს კოვიდის პერიოდი რომ გავიხსენოთ, ჩვენ 24 საათი მუშაობდით ჩვენი მსმენელის განწყობაზე და მადლობა მათ რომ ჩვენთან ერთად იყვნენ და ჩვენ მართლა ვცდილობდით რომ აი ეს რაღაცა გარკვეული პერიოდი მათთვის გვეჩუქებინა ისეთი უდარდელი ლამაზი წუთები, რომლის ფონზეც კი ბატონო დროებით მაინც მოწყდებოდნენ აი ამ პრობლემატურ პერიოდს, ასე ვთქვათ, რომელიც ნუ დღემდე გრძელდება და მსოფლიო მასშტაბით მე თითოეულ ადამიანს მინდა ჯანმრთელობა უსურო რაღაც იმ ჩვეულ რიტმს, ხო? იმიტომ ისე მომენატრა. ხო, ნუ და
კი, აი მეც, აი ეს პერიოდი მენატრებოდა ხალხთან შეხვედრა, რაღაცა თუნდაც აი რაღაცა არა ესეთი მისალმება, ხელებით არა. გემრიელის. რაღაცა გემრიელის ჩახოტება. გადაკოცნა. ესე შევდეგ. ხო, იმიტომ რომ ხო არის ახლა ადამიანი, როცა მონატრებულია და გინდა რომ რაღაცა სხვა ფორმით გამოხატო ეს ბედნიერება, რომ ნახულობ, მაგრამ ვერ, ხო? და დამცხვენია ერთ-ერთ კორპორატივზე ესე. Ну, მომღერლები ვიყავით რა და კორპორატივზე არა, მეგობრის დაბადების დღეზე და просто მე ისე მრცხვენია უკვე ადამიანებთან რაღაცა რო ახლოს მივიდე, იმიტომ რომ შეიძლება ვიღაცამ ჩამკოლოს. ან გაიქცეს. ან გაიქცეს ხო ძალიან ჩვეულებრივი მომენტია, იმიტომ რომ ხო ადამიანები უმალავენ უკვე ერთმანეთს კონტაქტებს და რაღაცეებს და ძალიან ცუდია ეს ქრიანობაში. Да. Я в корпоративе ромивет ихкнел чем ჩვენი მეგობრები რომელსაც ჩვენ კარგად იცნობდა. ხა. Ну, ესეთი მივედი რა, გამარჯობას თქო, ну, რა ვქნათ ეხა, კორონა და ვერ გაკოცებს თქო, ну, დავაყოლ. გამომხედეს ეს რა მოიგონე, ქალო, მოდი. ხა, ну, მაშინ არ უფილდებით როგორ უყურებს, ხო, ამ თემას ზოგი კატასტროფულად შეშინებულია და ზოგი ცოტა ისე ამარტივებს ამ ყველაფერს, თუმცა მაინც საბოლოო ჯამში ალბათ უნდა ვიზრუნოთ ერთმანეთის კარგატყოფნაზე და ჯანმრთელობაზე. აბა, ჩემს ახლობელს დაემართა, საბედნიეროდ ჩვენ კონტაქტი არ ვიყავით და არ მოგვიწია რაღაცნაირად დაგვიფარა ღმერთმა, თუმცა ეს იმას არ ნიშნავს, რომ ხვალდაზე რა იქნება, არავინ არ ვიცით. შესაბამისად მაქსიმალურად ვცდილობ, აი მართლა ხელები მაგ დამწვარი ოღონ მართლა, იმიტომ რომ სულ სპირტი. გარდა იმისა, რომ ბავშვის მეშინია, ხო, რომ რაღაცა რატო? ჩემი მიზაზით რატო, ხო? ხო, აბა. და რაღაცა ეს ჩემი წინა პასუხისმგებლობა მაქვს, მე უკვე თითოეული ადამიანების წინაშე და რაღაცნაირად ესე ვარ, ხო? ამ პირბადე მაკნეს გამიჩინა, ხელების დავიწვი, მაგრამ ხო, ფილტობის დაწვას, ფილტობის დაწვას ჯობია, ხო, რაღაცნაირად. და რასარი ბევრი პირბადეები გაქვს, როგორც კი, სუფერად ფერადებ და ჩემ მეგობარი არის, ხა ისრაელიდან ჩარჩენილია. იქიდან ჯამოდანი პირბადეები ბევრი. ნა, ბევრი ხონია, ესე იგი ჯერჯერობით ყიდვა არ მოგიწევს. კი. და მზად ხარ ისო მარკეტში ყველაზე კაია. ყველაზე რა არ кайც, რომ ირეცხება და ეს მოდური პირბადეები მაქვს შემრჩა. და რომელი ფერი მოგწონს ყველაზე მეტად? იცი რა, თუ ტონალს თუ გააჩნია რას ვიცი, მაგრამ თუ ტონალს ვიცი, დასაძლევიც ვიღებ. შავი არ მოსულა ტონალზე, იმიტომ რომ ეგრევე იმშნევა და პუდრი იცი რა. შიდა მხარე თან თეთრია და გადადის. ცოტა თქვა ისეთ ადგილას თუ მივიარ, რომ ასლა არ მინდა და მეზარება და აუცილებლად უნდა მაშინ რაფერის არის შეულებრივი მიკეთი, ხდების დაავადება, ხოფისბადე მიკეთი. რაცა ძაღა რაღაცა მიხარია და თვალები რა რაღაცა. აა, დღეს იმიტომ ხარ ესე იგი და ესეთი ფერადი პირბადი წარმოდგენილი კი. აა, ხო, კარგი, ჩვენც გვიხარია ის რომ აი ეს პერიოდში მოხვედი და მოდი ახალ სიმღერაზეც ვისაუბროთ და შენს საომალო გეგმებზეც. კარანტინის დროს დაიწერა ხო ეს სიმღერა? კარანტინის დროს დაიწერა ხუთი სიმღერა. ხუთი სიმღერა, ანუ ამ სიმღერის გარდა, რომელიც დღეს გაჟღერდება არ დაიწერეს სპენერებისთვის, ოთხი სიმღერა ელოდება კიდე პრემიერა. და სატელევიზიო პრემიერაც იქნება მალე, ხო? დიახ. უბრალოდ რაღაც წინასწარ ჩატარები იყო და ჯერ არ მომიწია, ანუ აწი მომიწევს. და ამ каранტინმა ერთი კარგი ეგ გააკეთა, რომ იმდენი დრო მომცა რაღაცა. მარტო ეს კარგი, რატო იმდენ რაღაცაზე ისაუბრე, რომ ძალიან ბევრი კარგი. ეს ჩემი საქმისთვის ეს პირველი და უმთავრესია, ხო, იმიტომ რომ ჯერ მარტო იმდენი რამზე დასაფიქრებელი დრო მქონდა, რომ ცხოვრებაში ვარ და ფიქრები ვარ. ამდენი დრო რომ არ მქონდა მართლა, რომ ესე გავჩერებული ხო რაღაცნაირად და მე სულ წერდი სიმღერებს, უბრალოდ ამის აფიშირება მრცხვენი. ხო, ეს მინდა და მე გითხრა რომ ზოგადად რა ასაკიდან დაიწყე ეს სიმღერა და სუწერანო. როცა წავალობდი რამდენი წელს ვიყავ მუსიკალურ ტექნიკუმში რა ჩავაბარე ვიყავი 17 ის 18-ის. ხო, უკვე მქონდა სიმღერა და ჩემი კურსი მღერო და ამ სიმღერას. დაიმ ძველი სიმღერების რაღაცა აუდიო ვერსია შეკეთა. აი შარშან ლაშა რამიშვილთან რაც გავაკეთე ახალ წელს, ის არის რამდენი წლის სიმღერა. ძველია, ძა. კი, უბრალოდ მე ესე ფრთები შევა. ახალი ინტერპრეტაცია, ხო. და რაღაცნაირად წამოვიღე რა ეს ჩემი სიმღერები, რომ მეთქი რატომაც არა იყოს.
შემდეგ ამ каранტინში რაღაცნაირად ისე მოდიოდა და მოდიოდა. ამ დასვენებულ ტვინზე რაღაცა კარგად. მე სიმღერა მოვისმინე დღეს ამერ და პრემიერდება და ძალიან მაგარია და თან შემოდგომა სუხდება. წვიმა შემოდგომა სიყვარულს. კი, ყველა რაღაცა ერთ ის არის ხო ყველა. ვერ დაარქმევრო საშემოდგომა სიმღერა, ვერ დაარქმევრო წვიმაზეა სიმღერა, ვერ დაარქმევრო რაღაცა. Ну სიყვარულზე ამ ესე ფიქრობ. ერთი ამოსუნქვა იყო რაღაც რაც მოვიდა. ხო, რაღაცა მინდოდა რომ პოზიტიური ყოფილიყო და არ მინდოდა რომ რაღაცა ადამიანი ამ სიმღერის მოსმენით დაგრუზულიყო. ხო, ისე დაგრუზულ ცხოვრებაა და მინდოდა რომ რაღაცა там чем репертуарშიც ცოტა რაღაცა ცვლილება იყო ამ კუთხით და თუმცა შენ ხმა სევდა რაღაცა ისეთი ხრინწიანი არა გაჩნია რას ვფერე ხო მაგრამ აი ქართულ სიმღერაში შეიძლება არ ვიცი ვერ მოაქვს სევდა ალბათ ეგ არის ჩემი ნიშაც რაც გამომარჩევს თქვა ხო თავისთავად უნდა იყოს ყველა მომღერალი ისედაც გამორჩეული ხმის ტემპრით ნუ ინგლისურ სიმღერაში ხო ისედაც არ გჭირდება რომ ამდენი რაღაცა რაც ქართულ სიმღერაში ჭირდება და ჩემი აზრით ეხლა ტექსტი და მუსიკა ერთდროულად დაიწერა თუ როგორ მოხდა ეს ყველაფერი ხო ანუ მე ესე ვწერ ანუ ერთად მოდის თქვა რაღაცა მისამღერი ხო და რაღაცა დაუკარი აუ, кайია და რაღაცა ამავიღებ მე ტელეფონს, რაღაცას ჩავიწერ. და მე რე ანუ ვთდილობ, რომ შინაარს არ გავექცე და რაღაცა და იმ დღეს შეხდება დასრულება და შემდეგ რაღაცა კორექტივება თუ იმ დღეს შეხდება ყველაფერი, ხო? თუ მოვიდა. თუ მოვიდა, ესე იგი მოსულია და მოსულია ბოლომდე და თუ ავდექი ზუსტად ვიცი რომ აღარ გავაგრძელებ, უნდა დავასრულო და ისე ავდგე. Ну, მეორე დღეს, მესამე დღეს მეუბრუნდები თქვა, რომ მე თვითონ ვიმღერო და აბა ყურში როგორ ჟღერს ეს სიტყვა. აბა თქვა, მესამე დღეს როგორ მომეჩვენება და რა. კარგი და პირველი ვინუს მესხოვნი, აი სიმღერაზე რომ დაასრულებ მუშაობას, აი ყავსთან ისეთი ადამიანი იგივე დედა ან ვინმე თუნდაც შეხორებაში არსებობს, თორე ვის აზრსაც გაითვალისწინებ. პირველი ესე არა, მე საერთოდ როგორი ვარ? გიტყვი და ვეტყვი ჩვენ მსმენელსაც, როდესაც რაღაცაში ვარ დარწმუნებული. იქ არავის აზრი არ მაინტერესებს, ოღონ მართლა, იმიტომ რომ მე თუ ვიცი რომ ის ძალიან მაგარი, ახლა მე თუ მუსიკალურად მართლა ყველაფერი ვიცი, ეს მისი აზრი რაღაც მინდა. ნოტი ვიცი, ის ვიცი, ეს ვიცი, ნუ რაღაც მინდა, მაგრამ თუმცა ანუ ჩემი კოლეგების აზრს ძალიან დიდ პატივს ვცემდა ჩემზე მეტად გამოცდილების და მე მიღია რა თქმა უნდა ერთ სიმღერაზე ახლა უნდა გავამხილო. ერთ სიმღერაზე რომელიც ახლა პრემიერისთვის ემზადება საითეროსთვის. რაღაცა კორექტირებები ლელამ შემისწორა და გავითვალისწინე და შევასწორე. ძალიან ჩაულებრი, იმიტომ რომ პირიქით შემთთვის. ანუ გააჩნია ვინ გეტყვის. გააჩნია ვინ მეტყვის და გააჩნია როგორ მეტყვის. როგორ გეტყვის. ხო, აი მაგას ყოველთვის აქვს მნიშვნელობა, ფორმას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა, როგორ გეტყვის ადამიანი და ну მე ტიპი ვარ ისეთ რომ შეიძლება ყველასგან არ მივიღო. ხო. ხო, ანუ ხო, რა ვქნა ეგეთი. და თუ თქვა არ მოგეწონა. მაგ შემთხვევაში რა შეუბნები? ანუ შეფასება ადამიანის, ну ყოფილა ეგეთ შემთხვევა? ყველას ვერც მომეწონებით თაკვა. ხო. ყველას ვერც უყარებით. ჩვენ ჩვენი მსვენელი ყავს როგორც ჩვენ ისევე მე ისევე სხვას. მე არ ვცდილობ რომ რაღაცა ყველასთვის ნუ ყველასთვის ხო ეგ არის ხოლმე დავიკარგები სადღაც ისე გავქრები რომ არავინ არ მომისმენს და მე მერჩევნები ის ჩემი გუნდი მე მისმენს ხო აბარა არანჟირებების ეკუთვნის და რომ სტუდიაში ჩაიწერა ქუთაისში მე თანამშრომლობ სტუდია ორფეისთან რომელიც თბილისშიც იყო და მე გარდაიცვალა კოჩალომთაძე და მის მაძმამ გააგრძელა ზაზამ ზაზას აქ არაჩვეულებრივ კარგი სტუდია ისე რომ ჩემს გემოვნებას ისე რომ ვთქვა აქ მაყოფილი ძალიან მაგარი ნიჭიერი მუსიკოსი ყავს შოთა ბანძელაძე. აი მე და შოთა რო დაჯდებით ხოლმე რაღაცა მინუს არანჟის კეთების დროს. აი შენ რაღაცა შენ შეიძლება მონაწილეობა არანჟის კეთების დროს. რა თქმა უნდა, ისე შეუძლებელია რომ ჯერ პირველი ის არის რომ უნდა დაუჯდე რომ ვასწავლო ადამიანს, ხო რა რა იგულის ხმა და როგორი სახით წარმოადგენილი ხო? და მე ერთად თუ ჯდებით, იმდენი რაღაცა მოგდის მე. ეს გვინდა, ეს დავტოვოთ. აუ შოთა ის უნდა ერთი ღამე გავათენებდით ესე და მეორე დილით რეკავ. შოთა იცი რა, რომ მოусმინე, აღარ მომეწონა და წაშალე. ეხლა როგორია მითხარი? ძართული იქნება შოთასთვის. ხო, მაგრამ შოთკა რაღაცა ესეთია. თვითონ ეს ნამდვილი მუსიკოსი ხო, თავარი ეგ არის. ეხა კორონა არ და მინდა რომ ჩვენი ეთერით. კარგი, გამოჯამთებია უსმო. გამოჯამთებია. გვისმენს. სავარაუდოდ Facebook-ზე ნახავს მე. არ ამგონია გვისმენდეს, იმიტომ რომ გუში რომ მოვიკითხე, საკმაოდ რთული ხოლა ქონდა და
მალე გამოჩანდეთ რომ შემდეგ სხვა სიმღერებზე იმუშაოს ინდირასთან ერთად. ეხლა შენ აღნიშნე რომ კოვიდის დროს ხუთი სიმღერა დაიწერა, ხო? ხუთივე უკვე მზად არის სტუდიურ ვერსიებს გულისხმობ არანჟირებები? სამი მზად არის, იმიტომ რომ რაღაცეებზე მე ფინანსები აღარ მეყავა არის და სამალი და ორს აწივაპირებ რომ გავაკეთო თუ კიდე რაღაცას სწავლი არ დაგვემართა. კარგი, ალბომს გეკმავთ? რა თქმა უნდა. და კოვიდიც რომ დასრულდება ალბათ ამ ალბომის პრეზენტაციასაც ჩაულრიტს გავაგზავნებთ რა თქმა უნდა და კლიპიც. კლიპიც გინდა. ანუ ამ სიმღერაზე ხომ არა, რომელსაც ახლა მოვის, მაგრამ სხვა სიმღერაზე, რომელსაც ინახავ, ისევ და ისევ ჩვენი ეთერისთვის მე დარწმუნებული ვარ. ხო. კარგი, მადლობა ჩვენთან მომზადებისთვის. მადლობა თქვენ და მე ძალიან მიხარია ხოლმე აქ გამსტუმრებში. ხო, მე 17 წლის თავზე ასე გამიხარდა რომ ჩვენ სადა გადაცემებში რომ ეს სხვადასხვა გადაცემებში მარტო ხელა დედობაზე, მამებზე, კაცებზე საუბრობ და ნახავ მას. მე კიდევ ერთხელ გამოვჩნდები სამწუხაროდ, მაგრამ არა, შენ მინდა გითხრა რომ ეს განსაცდელი ჩვენ ცხოვრებაში გაიგრძელოს და ყველაფერი კარგად იქნება და მე მჯერა იმ კეთილი ადამიანების, ვინც ამ ყველაფერში წვლილს შეიტანენ და რატი იქნება ძალიან მაგარი. დიდი მადლობა შენ თბილი კეთილი სურვილებისთვის და სანამ ჩვენი დღევანდელი შეხვედრა ასე ვთქვათ დაიგეგმებოდა, მანამდე იმდენად თბილად და კეთილად გამოჩდი რომ მართლა ძალიან გამიხარდა. ყურადღება დღევანდელ ცხოვრებაში მთავარი და ჩემთვის პირველ ადგილზე ყოველთვის და მადლობა შენ კეთილი სურვილებისთვის და გეთახმები განსაცდელი ყველა ადამიანს აქვს და ალბათ იმის მიხედვით გვეძლევა რამდენად ჩვენ შევძლებთ ამ ყოლაფრის გადალახვას და მოგვარებას და მე მინდა შენ ჯამთელობა გისურვო შენ საყვარელ ადამიანებთან ერთად. მადლობა რომ ესე გაალამაზე დღევანდელი ჩვენი გადაცემა. ბევრი კარგი ახალი სიმღერა მინდა გისურვო რომლითაც გვესტუმრები უახლოეს პერიოდში და პირველ რიგში გაახარებ შენს გულშემატკივრებს, შენს მსმენელებს.